ბავშვობიდან მეფუტკრეობაზე ვაცნობდი. მცირე მეურნეობაც შევქმნი, მაგრამ საქმე კოსნამიჯებით მიდიოდა. შემდეგ გაჩნდა შანსი და გამოვიყენეთ. ეს შანსი ევროკავშირმა მოგცა. პარტნიორებთან ერთად შევქმნით კოოპერატივი და მივიღეთ ევროკავშირის გრანტი. არა მარტო ტექნიკური აღჭურვილობა და სკები მოგცეს, ბევრი რამ გვასწავლეს. საზღვა გარეთაც აგვიყვანეს და იქაური მეფუტკრეების საქმიანობა გაგვაცდეს. ორა ეტ ლაბორა, ასე ეწოდება ჩვენს კოოპერატივს და ქართულად ლოცვა და შრომას ნიშნავს. ჩვენი ცხოვრების დევიზიც ასეთია. საქმე ძალიან კარგად მიდის, მაგრამ გვინდა მეტად გამვითარდეთ და ევროკავშირი ისე გვერდით გიდგას. უკვე მეორე დააფინანსეს ჩვენი იდეა. რამდენიმე კოოპერატივი გავერთიანდით და ერთიანი ნამდვილი ქართული პროდუქტის შევქმნით, რომელსაც აუცილებლად გავიტანთ ევროკავშირის ბაზარზე. ევროკავშირი ოცნების ახდენაში გეხმარება და შესაბამისად შვილების ოცნების ახდენაშიც, რაც პატარა საქმე არა, როცა ცხრა შვილი ყავს და იმ საქმის კეთებაში, რომელიც დაგიფასდება.